ოკუპაციის წინააღმდეგ მებრძოლ გმირებს ადგილობრივმა ხელისუფლებამ პატივი მიაგო. ნახეთ საინფორმაციო გამოშვებაში. ძალადობის ფაქტების შესახებ ინფორმაციის მიმწოდებელთა წრე ფართოვდება, ვის ეკისრება ახალი ვალდებულებები. ზესტაფონის მარგვეთი 2006 ჩხოროწყოს სამეგრელოს წინააღმდეგ ვთვლად ჩვენ სიუჟეტში. ათასცხრაასოცდაოთხ წელს საქართველოს ეროვნულ გამათავისუფლებელ ბრძოლაში დაღუპული გმირები გაიხსენეს დღეს ზესტაფონში. დაბა შორაპანში ბოლშევიკების მიერ დახვრეტილი ეროვნული აჯანყების მონაწილეთა მემორიალი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად გვირგვინებით შეამკეს და ნათელი მიაგეს მათ ნათელ ხსოვნას. მამა გიორგიმ კი სამშობლოს ერთიანობისთვის მებრძოლი ადამიანების სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა. დღეს ჩვენ პატივი მივაგეთ 1924 წელში დაღუპული ეროვნული იდეისთვის მებრძოლი ადამიანების ხსოვნას. აქ შორაპნის ტერიტორიაზე მაშინ მოხდა ენით აუწერელი სისასტიკე. ეს ადამიანები დააპატიმრეს ჭიათურაში, საჩხერეში და ისე რომ ვაგონიც კი არ გახსნეს, ამ ადგილზე ჩაცხრილეს დიდი ან პატარიანად ყველა. ეს იყო იმერეთის, ზემო იმერეთის თვალსაჩინო წარმომადგენლები და ეროვნული სულის მატარებელი ადამიანები. მე ვსურვებ ჩემ ქვეყანას შეწეოდეს მათი ზეციური ლოცვა და აღარ მომხდარიყოს არც ამ მსოფლიოში ანალოგიური ფაქტი. დღეს ჩვენ მოვედით აქ, რათა 1924 წელს იცით რომ მოხდა უდიდესი ტრაგედია საქართველოს ისტორიაში. ჩვენმა ახალგაზრდაობამ, ახალგაზრდა იუნკერებმა როგორი თავდადება გამოიჩინეს და სამსხვერპლოზე მიიტანეს თავიანთი თავი, საქართველოს დამოუკიდებლობას, ერთიანობას შესწირეს თავი. დღეს ჩვენ მოვედით აქ, რათა პატივი მიგეგო მათი ხსოვნისადმი, გადავიხადეთ პანაშვიდი, შევამკვეთ გვირგვინით მემორიალი და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ეს ამაყო იყო საქართველოს ისტორიაში და რა ყველა ახალგაზრდას უსურვებ, რომ საქართველოს ერთიანობისათვის, ბედნიერებისათვის რაღაც წვლილი მაინც შეიტანონ თავიანთი ცხოვრებიდან. როგორც შორაპნის დეპუტატმა აღნიშნა, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების თანადგომით აღნიშნული მემორიალი მომავალში კომპლექსურ სახეს მიიღებს და არქიტექტორული თვალსაზრისით უფრო დაიხვეწება. ეს არის არაჩვეულებრივად მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი ჟესტი ხელისუფლების მხრიდან, როდესაც სამშობლოსათვის წამებულ მართლაც გმირებს მიაგებენ პატივს და ჩვენ დაბა შორაპანში ზესტაფონის მუნიციპალიტეტში გვაქვს ამის დიდი ბედნიერება, რომ ასეთი მემორიალი იყოს ჩვენთან. სინამდვილეში ეს დახვრეტის პროცესი და ეს დიდი უბედურება და ეს ძალიან საშინელი ლაქა ჩვენს ისტორიაში მოხდა არგვეთაში, შორაპნიდან შორს მოცილებით, მაგრამ სიმბოლური მემორიალი აქ დგას და იმედია, რომ დღეს აქ ბრძანდება რაიონის ხელმძღვანელი და პირველი პირი ბატონი ტარიელ თუთარაშვილი, მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი შალვა კიკნაველიძე, შეხვდნენ, რომ ამ მემორიალს ახალი უფრო არქიტექტურულად და ასე რომ ვთქვათ პროექტის თვალსაზრისით უფრო გამართლებულ და ლამაზ კომპლექსს გააკეთებენ მომავალში. ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მომზადებული საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის შესაბამისად იმპირთა წრე ფართოვდება, ვისაც შეუძლია სამართალ დამცველებს ძალადობის ფაქტების შესახებ ინფორმაცია მიაწოდოს. როგორც იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა განაცხადა, მასწავლებლებს ვალდებულება დაეკისრებათ ძალადობის მსხვერპლი მოსწავლეების შესახებ სამართალ დამცველ ორგანოებს აცნობონ.
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პაკეტით ზოგიერთი პროფესიის ადამიანი იძენს ახალ ვალდებულებებს, მაგალითად მასწავლებლები. ამ პროექტების დამტკიცების შემთხვევაში მასწავლებელს გაუჩნდება ვალდებულება, რომ დირექტორის მიერ ამისთვის სპეციალურად გამოყოფილ პირს აცნობოს, როდესაც ნახავს, რომ მის წინაშია ბავშვი ან თუნდაც მშობელი, რომელიც ძალადობის ნიშნებს ატარებს. დღეს მასწავლებელს არ აქვს ამგვარი ვალდებულება და ძალიან მიხარია, რომ განათლების სამინისტრომ ყარა დაუჭირა მხარი ამ ვალდებულების შემოღებას მასწავლებლებთან მიმართებაში. ეს უკვე ვალდებულება იქნება წინააღმდეგ შემთხვევაში, საქმე დანაშაულის დაფარვასთან გვექნება. აღნიშნა თია წულუკიანმა. იუსტიციის მინისტრის თქმით, მსგავსი ვალდებულება ექიმებსა და ადვოკატებსაც დაეკისრებათ. ოცდასამ თებერვალს მარგვეთი 2006 იმერეთის თასის გათამაშების ეგიდი წყალდუბოში ჩხოროწყუს სამეგრელო შეხვდა. ზესტაფონელთა გუნდმა ეს მატჩი დიდი დანაკლისით ჩაატარა. სხვადასხვა მიზეზებით არ თამაშობდა ძირითადი შემადგენლობის 6 ფეხბურთელი. მატჩი ჩხოროწყუს შეტევებით დაიწყო. მარგვეთი კი კონტრშეტევებით პასუხობდა. ნელ-ნელა თამაში გათანაბრდა და ბურთი ძირითადად მოედნის ცენტრში ტრიალებდა. პირველი ნახევარი ფრედ 0-0 დამთავრდა. მეორე ნახევარში სამეგრელოს ფეხბურთელებს დაღლა დაეტყოთ. მარგვეთი უპირატესობა დაეუფლა და შეტევებს უმატა. მათ რამდენიმე მწვავე შეტევა განახორციელეს მეტოქის კარზე, ხოლო 79-19 წუთზე ლაბაძის 100%-იანი მომენტი შეექმნა, მაგრამ ბრწყინვალედ ითამაშა ჩხოროწყუს მეკარემ და ბურთი მოიგერია. სამეგრელოს უცხოელი ლეგიონერი მოედნის ცენტრში დაშვებული შეცდომის შემდეგ 1-1-ზე მარტო დარჩა მეკარე მახათაძესთან და გოლის გატანა არ გასჭირვებია. მარგვეთი მატჩის გადარჩენას ბოლომდე შეეცადა, მაგრამ უშედეგოდ. საბოლოოდ მატჩი 1-0 სამეგრელოს სასარგებლოდ დამთავრდა. მომდევნო შეხვედრას ზესტაფონელთა გუნდი 25 თებერვალს კვლავ წყალდუბოში ადგილობრივ სამგურალთან გამართავს.